ხელგავაჟრერებ და ხმა მაღლავი თქვენი რომ უნიჭიერესი სტუმარი ყავს ნამდვილად კეთევან გავაშელი სოპრანო კეთევან მე ვიცი რომ 5 წლის ასაკიდან უკვე მოღვაწეობთ თქვენ და ქალბატონი ლალი ერთად და ძალიან საინტერესო ყოველთვის აღნიშნავენ ადამიანები ბავშვები რომლებიც 5 წლის ასაკში იწყებენ თავის შემოქმედებაში მოღვაწეობას რომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ პედაგოგის როლი მასთან ურთიერთობა სწორედ აქედან იწყება ეს ყველაფერი მე მგონია რომ რა თქმა უნდა პროფესია ბავშვებიდან მოდის მაგრამ სიყვარული პედაგოგიდან მოდის ის პროფესია რომელსაც ირჩევდა გინდა არ გინდა ამაზე ფიქრი როგორ გააგრძელებ მოღვაწეობას მინდა კითხო შემდეგ რა თქმა უნდა ქალბატონ ლალისთან ერთად შენს მუშაობაზე ბევრს ვისაუბრებ მაგრამ აი შენც რომ მოგუყვე შენი ბავშვობის გზა აუცილებლად მოგიყვებით დიდი მადლობა მოწვევისთვის მართალი ბრძანდებით 5 წლიდან დაიწყე სიმღერა და ჩემი შემოქმედების სულის ჩამდგმელი იყო ქალბატონი ლალი ალბათ შემთხვევითი არ იყო ჩვენ შეხვედრა, იმიტომ რომ ამ ადამიანმა შემაყვარა სიმღერა, დამანახა საერთოდ ეს შემოქმედებითი გზა. როგორი არის, როგორი იქნება? პირველად მახსოვს ლალა ქალბატონ ლალისთან სამივედი. რაღაცა ისე მოხდა, რომ შემდგომ ვერ ვახერხებდი მასთან სიარულს. მახსოვს ისეთი განადგურებული ვიყავი და სახლში მოვითხოვე კატეგორიულად, რომ მე ლალი მასწავლებელთან უნდა ვიარო, სხვანაირად გამორიცხულია. და დავიწყეთ ერთად მოღვაწეობა, ძალიან ბევრ კონცერტზე გამომიყვანა და მაშინ მახსოვს, აი დღესდღეობით ხო საოპერო სფეროში მოღვაწეობდა. აი ცოტა 5-6 წელს ვიქნებოდი, როდესაც გამომიყვანა კონცერტზე და მამღერა ეთერის არია, ოპერიდან აბესალომ და ეთერი. რა თქმა უნდა, მაშინ ვიყავი პატარა და საერთო წარმოდგენა არ მქონდა, რომ ასეთი სირთულის არიას ვმღეროდი, მაგრამ ამ ქალბატონმა დაინახა ალბათ ჩემში ის პოტენციალი და ის ნიჭი და არ შეეშინდა, რომ 6 წლის ბავშვისთვის მიეცა ეს ნაწარმოები. ამხელა სირთული, კი ბატონო. ამხელა სირთულის ნაწარმოები. მე ვთვლი, რომ ქალბატონ ლალის კონცერტები აბსოლუტურად ყველა ძალიან დიდი წარმატებით თავდებოდა ხოლმე და მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პირველ პედაგოგს, იმიტომ რომ ზოგჯერ ბავშვებს არ უმართლებთ. მე მაგალითად ამ ქალბატონმა შემაყვარა სიმღერა. რა თქმა უნდა, იმ მომენტში მე არ ფიქრობდი საოპერო სფეროზე, რაღაცნაირად უფრო ალბათ ალბათ შეიძლება ხალხურს, მაგრამ ამ ქალბატონმა ნამდვილად ძალიან დიდი პოტენციალი დაინახა ჩემში და მომცა საშუალება, რომ მე არ დამენებებინა მუსიკისთვის თავი, იმიტომ რომ როგორც ყველა ბავშვი 7 წლეთში დავდიოდი, მეზარებოდა ფორტეპიანოზე მეცადინეობა, პიროდი, მაგრამ საბოლოოდ სოლფეჯიო ძალიან მიყვარდა, ძალიან მიყვარდა. ანახები ძალიან მიყვარდა სმენითი ანალიზი, კი რომელიც ძალიან ანვითარებს ხურს, ძალიან ანვითარებს სმენას და ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი საგანია, ну, ისე როგორც სხვა დარჩენი. კი, ძალიან ბევრია თან. კი. შემდგომ რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ დაამთავრე 7 წლედი, ჩავაბარე ნიჭიერთ აწრეთში ბარნოვზე, სადაც უკვე დავიწყე კლასიკური მუსიკის შესწავლა და მაშინ კიდევ ერთი ჩემი არაჩვეულებრივი პედაგოგი, რომელმაც უკვე კლასიკური გზით გააგრძელა ჩემი აღზრდა, ანა ჩიხრაძე, რომელსაც ძალიან დიდი მოკითხვა მინდა გამომგზავნო და ძალიან მიყვარხართ ანიკომას დღემდე, რა თქმა უნდა. ჩემი პედაგოგი არის, ერთად მეცადინეობთ, თუნდაც დისტანციურად სამწუხაროდ ამ კორონავირუსის გამო. პანდემიის მდგომარეობიდან კი ბატონო. დავამთავრე ასევე აწლედი ქალბატონ ანასთან, ჩაუბარე კონსერვატორიაში, დავამთავრე ასევე კონსერვატორია. და შემდგომ ჩემი მოღვაწეობა გავაგრძელე იტალიაში, კერძოდ ვისწავლე, გავიარე ერთწლიანი კურსი ოპერის მომღერლებისთვის. ცეთაც დაიწყო უკვე რომელი ქვეყანა თუ არა და იტალია კეთევან რა თქმა უნდა უმეტეს ნაწილი რა თქმა უნდა იღწვის იტალიაში მე მთელი ცხოვრება ვოცნებობდი იტალიაზე თუმცა მივხვდი რომ მხოლოდ იტალიით არ შემოვფარგლებით აჰა დიდი მადლობა ღმერთს თქმა უნდა ბევრი ქვეყნებიდან მაგხოლმე განსაკუთრებით თუ გამოყოფდი რომელიმე კეთევან ნუ იტალია მაინც ესე ვთქვათ რომ აღიარებულია ამ სფეროში და ყოველთვის მაინც იტალიამდე მივდივართ მაგრამ საინტერესოდ თქვი რომ არ შემოვიფარგლებითო რას გამოყვა, ალბათ რომელ ქვეყანას გამოყვა რა მხრივ, სითბოს მხრივ, მიმღებლობის მხრივ. დიახ, აი ამ სფეროში მეტად დაფასება თუნდაც, ჩვენ მაინც ამ სფეროს იტალიით ვიცნობთ და იტალიაში თითქოს უფრო მეტად გადგმული აქვს ფესვები, ვიდრე სხვა ქვეყანაში და საინტერესოა სხვა ქვეყნებთან რომ შევადაროთ. არის ჯერჯერობით, ახლა მე მაინც ჩემი კარიერის, ასე ვთქვათ, დასაწყისში ვარ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი მიზნები და გეგმები მაქვს, რომელიც განსახორციელებელია. ამ წუთას რა გზაც მაქვს გავლილი, გამოვყოფდი, იცი როგორ გამოვყოფდი, ალბათ უფრო მაყურებლების მიმღებლობის მხრივ საქართველოს მე რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველამ ვიცით რომ ძალიან თბილი პუბლიკა ყავს და ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა ყოველთვის შენ ქვეყანაში სიმღერა.
გამომყოფდი ალბათ უკრაინას, იმიტომ რომ არაერთხელ ვარ მიწვეული, აი ხა ბოლოს მაისში ვიმღერე სოლო კონცერტი და ისეთი სიყვარულით მხვდებიან ყოველ ჩასვლაზე. რაღაცნაირად უკვე აი ისე ჩავდივარ თითქოს საკუთარ სახლში ჩავდივარ. რაღაცნაირად ძალიან მე მგონი ყველაზე ბედნიერება სწორედ ის არის, რომ თავს გრძნობ ამ დროს სცენაზე კომფორტულად. ის რა არის მნიშვნელოვანი? შენ ხარ არტისტი, შენ გამოდიხარ იმისთვის, რომ მაყურებელს აჩუქო შენი სიყვარული, ამ შენი ნამღერით მთელი ემოცია, ენერგია გადასცე და ალბათ ამაზე დიდი სიყვარული და მადლიერება არ არის, როდესაც შენ ამთავრებ ნაწარმოებს და ალბათ ას მაგათ უფრო მეტ სიყვარულს გრძნობ პუბლიკისგან და ძალიან ეს არის ყველაზე დიდი ბედნიერი წუთები მომღერლისთვის და არა მხოლოდ მომღერლისთვის, არამედ არტისტისთვის. ქალბატონო ლალი, აი ესე არაჩვეულებრივად სითბოთი და სიყვარულით დაგახასიათათ თქვენ. თქვენ მარჩვეულებრივი მომსწავლე ქეთევანმა და